მაღლივში მომხრდარ უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით, რომელსაც ორი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა, კომენტარს ამ დრომდე არაკეთებს როუფ ჯამფინგის ორგანიზატორი მთამსვლელი ირაკლი გუჯაბიძე. გარდაცვლილის მეგობრების თქმით, გოგა, გოლეთიანი და მისი მეგობარი გოგონა, მარიამ, ყანდიაშვილი ერთი თოკით გადახდნენ. ძირითადი თოკის გაწყვეტის შემდეგ მათი უსაფრთხოება ვერც დამზღვევმა თოკმა უზრუნველყო. ბიჭი იყო ძალიან განსხვავებულად კარგი გარეგნობისა და მინდა უაღრესად ზრდილობიან და ძალიან კაი ბიჭი, ძალიან დაგწუწა უასკული. მეზობლებისგან არაფერი არ ვიცი, ტელევიზია ცნობილი გახდა, რომ ის ბაგირი იყო თუ რაც იყო არ ვიცი. გათვალისწინებული იყო 600 გადმოხტომაზე და 1000-ზე მეტი გადმოხტომა ჰქონია თუ უკვე და თავისთავად ცხადია ვერ გაუცილებ და ძალიან მაგარი ბიჭი იყო. აი ჩვენი ეს ეს კოლორიტი ბიჭი არის და სპეციალურ და ძალიან გული დამწყდა. და თოკეთან რა ხამობა რა მოხდა? მაგას ველი თქვია. და აი მართლა მთელი რამე მაკასენე ფიქრებოდა რა, მაგრამ მეყარდა ეგ ბიჭი.